BBC Bank-მა რეგიონალური ბიზნეს ფორუმი ამჯერად კახეთში დაგეგმა. 150-მდე ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენელს ჰქონდა საშუალება, რომ აქტუალურ საკითხებზე ინფორმაცია დარგის ექსპერტებისგან მოესმინათ. ინტერესის სფეროების მიხედვით კი სხვადასხვა ვორკშოპში მიიღოთ მონაწილეობა. ბიზნეს ფორუმს თათია ჩაფიჩაძე და გიორგი ჟივიძე სტუმრობდნენ. დეტალები შეგვიძლია მათ მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. TBC-ის ორგანიზებით და ფონდი EFS-ის მხარდაჭერით რეგიონალური ბიზნეს ფორუმი გრძელდება. აჭარისა და იმერეთის შემდეგ ფორუმის მონაწილეები ამჯერად კახეთში Redison Collection-ში შეიკრიბნენ. ფორუმში 150-მდე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას, რომლებმაც ინფორმაცია დარგის ექსპერტებისგან სხვადასხვა აქტუალურ თემებზე მოისმინეს. TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე ნიკოლოს ქურდიანმა ბიზნესში თანამედროვე ტენდენციებზე ისაუბრა და ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს ბიზნესის ციფრულობისა და მარკეტინგის განვითარების მნიშვნელობაზე ესაუბრა. ძალიან ბევრი თანამედროვე ტენდენცია და ტრენდი, რომელიც კრიტიკული ხდება, მაგალითად მოხარელების კმაყოფილებაზე ზრუნვა, ხო? ეს ისეთი ზოგადი ფრაზა, რომელიც ხშირად ბიზნესში არ ითარგმნება ხოლმე, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეგეთ რაღაცებზე ვესაუბროთ და სტრატეგიულად მნიშვნელოვან საკითხებზე დავაფიქროთ. ამ ფორუმის მიზანი არ არის ტექნიკურად კრიტიკულ საკითხებზე საუბარი. რა თქმა უნდა, შეიძლება ამასაც შევეხოთ, მაგრამ მნიშვნელოვანია სტრატეგიულად მნიშვნელოვან თემებზე გავუმახლოთ ყურადღება, როგორც არის ბრენდი, როგორც არის მოხარების მაყოფილებაზე ზრუნვა, როგორც არის რა ვიცი სტრატეგიული დაგეგმარება და ასე შემდეგ. ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებს დაუთმო თავის გამოსვლა კომპანია სავის მართვალმა პარტნიორმა მარიამ ქოიავამ, რომლის შეფასებითაც ამ ეტაპზე საკანონმდებლო მოთხოვნების შესრულებისთვის ადგილობრივი კომპანიების მზაობა საშუალო დონისაა. არაუგვიანეს 1 ოქტომბრისა წელს ყველა ზომის კომპანიამ უკვე უნდა წარადგინოს ფინანსური ანგარიშგება და ბევრი კომპანიისთვის ეს არის პირველი წელი, როდესაც ისინი მოახდენენ საკანონმდებლო მოთხოვნის შესრულებას და რაც შეეხება კომპანიების მზაობას, ჩემი აზრით რომ მზაობა არის საშუალო დონის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ღონისძიება გატარდა რამდენიმე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ძალიან მაღალ მზაობად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესები უნდა გატარდეს კომპანიაში იმისთვის, რომ ხარისხიანად მოხდეს ფინანსური ანგარიშგების მომზადება და ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი საწარმო ვერ აცნობიერებს ამ პროცესების კომპლექსურობას და იწყებენ მუშაობას უკვე ძალიან გვიან. ბიზნესში საოპერაციო გადაწყვეტილებებზე, სასტუმროების ბიზნესის თავისებურებებზე, ექსპორტის წამოწყების გზებსა და მარკეტინგის ციფრულ ტრანსფორმაციაზე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ინფორმაციის მიღების საშუალება ფორუმის მეორე ნაწილშიც მიეცათ. ვორკშოპებზე მონაწილეების სურვილის მიხედვით გადანაწილდნენ და მათ წინაშე არსებულ გამოწვევებზე პასუხები პროფესიონალი ტრენერებისგან მოისმინეს. ძალიან საინტერესო იყო პირადად ჩემთვის, ვინაიდან მარკეტინგული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები დაისვა, ასევე კონკრეტულად მაინტერესებს ლიზინგის თემა ჩემი მომავალი საქმიანობისთვის და ამიტომ ამომწურავ პასუხებს ღებულობ. ძალიან დიდი მადლობა TBC Bank-ს ესეთი შესაძლებლობისთვის. ჩვენი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ განვითარების შემდგომი ეტაპი გვაქვს სწორედ მაგ მიმართულებით, რომ როგორ განვითარებთ სასტუმრო ბიზნესი და შესაბამისად ჩვენ უნდა ვისწავლოთ, როგორ შევთავაზოთ, როგორ მივიტანოთ ეს მომხმარებლამდე. ინფორმაცია მივიღეთ თუნდაც ფინანსების ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით, ნუ მენეჯმენტის და მარკეტინგის თვალსაზრისით. ხე ჩვენ დამწყები მარანი ვართ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს ამ ტიპის ინფორმაციის მიღება, თუ როგორ მართოთ მარანი, როგორ მოვიძიოთ ბაზარი, ანუ ეხლაც შეხვედრაზე შევდივარ, სადაც საუბარი იქნება იმის სახებ, თუ როგორ ვაწარმოოთ ექსპორტი. საკმაოდ რთულია დამწყები მარანით საქართველოსი ექსპორტის წარმოება, სამომისად ამ ტიპის ღონისძიება გვეხმარება მიიღოთ ინფორმაცია და უკვეთ მართო ჩვენი ბიზნესი. TBC-ის ორგანიზებით ბიზნეს ფორუმები საქართველოს სხვა რეგიონებშიც გაიმართება.